გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, სლოტის მოყვარულებო, გავეცნოთ მორიგ სლოტ სახელწოდებით House of Doom. Სლოტი გამოირჩევა სპეციფიკურობით, პინის დროს ერთ-ერთი ხაზი შემთხვევითობის პრინციპით იქნება გამოკვეთილი. Და თუ კი იმ ხაზზე მოხდება ვაილდი სიმბოლო, ეს ხაზი მთლიანად გახდება ვაილდი. Slots აქვს House of Doom სიმბოლო, სამი ასეთი სიმბოლო შემთხვევაში აქტიურდება free spinet. თავსაჩუქრებით 10 free spinet, ხოლო free spinების განმავლობაში ეს სიმბოლოები თამაშობს როგორც ვაილდი. Slots აქვს retriggerის ფუნქცია და შეიძლება დაგემატოს free spinები. Slots აქვს scatter სიმბოლო, წითელი თავის ქალის გამოსახულებით. Სამი scatterის შემთხვევაში აქტიურდება bonus game, სადაც უბრალოდ უნდა ავირჩიოთ წითელი თავის ქალის გამოსახულებები, არის ერთჯერადი ფულადი მოგებები, X-ები და შეიძლება გადაგვიყვანოს slotman free spinებზე. Ekranze khedav tu romeli simbolo randomen kushiania, traditsionulat banko simbolobi dabalkuliania, sul aris 10 mongebiani khazi, zvirfaso megorebo davisqot tamashi, qvelas gisurot mogebas.
დიდი მადლობა ამ ვიდეოს ნახვისთვის, ყველას მოგებას გისურვებთ, დაილოდეთ შემდეგ ვიდეოს.